Covered. Huh? I don't know. Oh! Matsad. Kai, I'm chugging. Lumina, Armatsad, I'm so. Covered you to go room, or results are a tail that can order that. Ერთი წლის წინ დაახლოებით კვირებს თუ არ ჩავთვლით ვიყავით ზუსტად აქ გუდაურის საზაფხულო სეზონის გახსნაზე ველობილიკების დატესტვაზე. Წელს ცოტა გვიან გამოაცხადეს ვირუსთან დაკავშირებით საფხულის სეზონის გახსნა. Არა მარტო გუდაურში გაიხსნა ბაკურიანშიც, სვანეთშიც და რა თქმა უნდა წინასწარ დავგეგმეთ ყველაფერი მოვიკითხეთ ველობილიკების ამბავი გვითხრეს რომ წყობშია და ხა ძალიან დიდი რომ მაგ იმას არ გაზამაზავდა, მაგ შანსს ყველამ კარგად იცით და მე და ბექა რომელიც ახლა ყიდულობს ჩემთვის აბონემენტს, უბრალოდ მე და ბატონი სპონსორი, რომელიც მას სპონსორებს ახლა ამ ნიმეტით გადამართლა. მე მეტყვის ჩამირიცხეო. ეგეც სპონსორია, კამერაზე ვითომ სპონსორია და მე თხოვს ყველაფერს. ხედავთ ალბათ გონდოლაში როგორ არის დანიშნული. 4-ზე მეტი არ შეიძლება. Да, аутсилос უნდა გაკეთოთ პირბადე. პირბადის გარეშე არავითარ შემთხვევაში არ შემოხვიდეთ გონდოლაში. პარამპავამ. მარკირება არცა არცაც. აი, სულ ჯოხებს უნდა გავყვე. შაშანაც ეგრე იყო. ჯოხებს მიყევითო და ველობილიკთან გახვალთო. აია, დასაწყისი მომწონს. ჯერჯერობით გაწმენდილი ჩანს ტრასა მართლა, როგორც გითხრეს. თუმცა საკატავებელია. ანუ იმის გამო რომ აქ ძალიან არა არსრიალებს აქ. ძალიან არავინ არ კატავს. და საერთოდ საკატავებელია. აი ახაც გაწმენდილია ქვებისგან. ეს მოსახლეობა შესაძლებელია. აუ ბეკეკები, გამიშვიეთ თავშალო ესე. ბე Бэ! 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 Давай, дальше. Твою лобилики. Иди сюда. Смерть, я хрен. Нахе, садамо мипси, а? Садамо мипси. А у цепи гадам, мойца. А вообще, ам цеп мой мина дам танджара. Вообще, уцвали. Потом брекетти. მაგის მერე გამწეული დავაყენე უფრო ვიდრე ადრე იყო და შესაბამისად ეხა სულ მივარდება ხოლმე. ხო, მაგრამ ისე იჭედება ხანდახან რომ და ჩეინ გაიდიც არ შველის ხოლმე. ალე აქტივები ძე იყო გადასახლები როგორც მახსოვს. ბუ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 ბ
და აქედან მე კრედიტ მოკლეზე რატომღაც არ მახსოვს. ძალიან ქვიანი არის. თან ანუ ქვებს კიდე არა უშვებს, გააჩნია ქვებს რა. არსებობს უძრავი და მოძრავი ქვები. აი მოძრავი ქვები ველოსიპედისთვის არის საშინელება, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული ტრავმა შეიძლება აიყიდოს რაიდერმა მას დროს. მაგ მოძრავ ქვებზე განაცხადოს. ხოდა აი აქ უკვე 80% ალბათ მოძრავი ქვა აქვს დარჩენილი. კარჩე ეს მონაკვეთი არა რა. აი კიდან გვერდიდან უნდა მარა წამოერთი ეს ბარემ ჯერ დილიკი ვნახოთ რა. ეს ჩადის ისე ვი. ეს არავითარ. ეი ზედა არის ველობილი, ნახე. აი ეს. აი ეს ველობილი. არა არა არა. ეს არის საშინელი, ვინ მოგა. ყურდაში. я вон ан цилго туда ещё вис я он его тоже сашинелба а шени
ხო კალახია იგი როგორც ისით მე და ბექა ძირთადად სკოტის ჩმორები ვართ ორივე სკოტის ბაიკი ყავს უბრალოდ ბექას ყავს გემბლერი რომელიც დაუნჰილია მე მყავს ვოლტაში ხო და ვიფიქრეთ ესეთი რამე ბაიკ სვეფი ხო არ მოგვეხოდა ერთი და შვებისას მე მგონი საინტერესო იქნება როგორი ემოციები მექნება ჩემი ბაიკის მერე უცებ გემბლერზე რო გადავჯდები მართალია ეხა შოკი და ძინა ამორტიზატორი ჩვენ გვაქვს მორგებული ჩვენ ბაიკებზე და ცოტა ისეთი იქნება უჩვეულო სხვისაზე რო დაჯდები მაგრამ მაინც რა ვიცი ცდად ღირს მე მგონი რა ყოველ შემთხვევაში მე გამისტორდება გემბლერზე ერთი და შვე ბექას არ მგონია გავისტორდეს იმიტომ რომ ჩემი შოკი და მე მსმიხდიან ამ ბაიკის გადაუბრას არა ვნარ ფსაიფტის და იგი და თაკეთ მიხდის რომ ხო კარში და იგი ნახოთ ერთი რა შეუძლია ამ ბაქს დიაში ეჭვი არავის არ ეპარება ამის შესაძლებლობებში მაგრამ ნახოთ როგორ წარმოაჩენს თავს პირველ შეგზნებით საჭებეკა ცოტა სხვანაირად უყელია ესე უფრო წინარე გადაწეული მე უფრო შემიძლია თქვა შემოწეული ორმოზებს რა უქებიო მიყვირის უკვია არაფერი არ მიქვია გაცილებით მოქნილი ჩანს ეს ბაიკი ჩემს ხასთან შედარებით რატო არ ვიცი შეიძლება ესა ნახტომებზე ნახტომა ნახტომებზე ძალიან კაია უწორბილია გაცილებით რბილია ოპა და წავედით შეუძლებელი მოსახლეში ამოვიდეთ ბექარაშვილი მოხტუნა აქვს მოკონტროლებს შეგზნებები თა ეგ არის რა დიდად სირბილით არ გამოირჩევა მაგრამ წინა ამორტიზატორის მუშაობას გაცილებით უკეთეს იმიტომ რომ სვლა უფრო მეტია აუწეკით ამ უხეთ ოპა ალე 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 სუდია მოსახლეა მიუშვათ გავაწვინეთ და გამოვედით ალე ვავავავავა ალე ბექას დავა რას ის ჩვენ ვაიქს აა პირველი გასა ყოველთვის ჭირს არ გასმუშავს ძალიან საკაი და რაც გითხარ შეაჩნიე რა ახტომაზე ეს იმენა ხტება რა ეს კლაპო ხო ეგ იმენა კლაპო მაგრამ სხვა შეიძლება ცოტა რომ გაყვე იმას ისოს ეგეც მოკვება რა მაგრამ კი პროსტო ეს აი ბევრად უნდა იმას ფამბი ვიდრე ამას ანუ გისწორდეო რა ეი საკაი წავა დაავთავო ვა დავიღალეთ ცოტა მე და ბექა წამოვჯექით აგე მინდოში ვისვენ მინდოში მინდორში და რა ვიცი ცოტა ხანი უნდა დავოსვენოთ ხელები იმიტომ რომ ძალიან დამღლელი არის მართლა დამეთანხმებით თან ძალიან გრძელი ტრასა არის მე მგონი ესეთი გრძელი არ გვაქვს ხო ბაკურიანი არა ხო მაგ ხელები არა ნახე ვარცა ხო და დამღლელი არის მიჩვეული რო არა გაქვს ხელები ნუ მოკლედ ხო და რასაც ვუყურებთ ეხა უკვე მეხუთე თუ მეექვსე დაშვება არის და ძალიან ასწორებს რა პირველი ბანძია ყველგან და ყოველთვის იმიტომ რომ გახურ გასახურებელი ხარ მისაჩვევი ხარ ბილიგზე და ასე შემდეგ მაგრამ მე უკვე მეორე მესამე მეოთხე დაშვებები იყო ძალიან კარგი მაგრადაც ვისი ამონეთ თან ამ დაშვებებისგან უფრო გაიტკებნა ეს ჩვენი გზა ესე ჩვენივე ნაკვალევის და უფრო კარგი გახდა დაშვება და ცუდი რა არის ეხლა ცუდი ის არის რომ მარტო მე და ბექა ვართ გუდაურში ვაფშე არავინ არ არის მე და ბექა გუდაურში ამ ხევა კურორტზე ვაფშე კაცი შვილი არ არის აა ხო ერთი ის იყო მეცხვარე იყო ერთ ბოდიში მაშინ ხო მაშინ პრობლემა აღარ არის ხო და ცუდი თემაა ძალიან რა როდესაც ესე თან შაბათი არ არა ხო კვირაა უბრალოდ დღეს არის კვირა იდეაში ხალხიც უნდა იყოს გადაძეძგილი აქაურობა მაგრამ ჰა არ არის რა ვიცი რისი ბრალი ან პოპულარიზაცია არ არის ალბათ ამ სპორტთან დაკავშირებით სათანადო ანუ თონეზე და
ხო, ანუ ცუდი ის არის, აი რა შეიძლება რომ გამოსტროდეს კურორტის მხრიდან. პირველ რიგში ტრასას კიდე აქვს ხელი შესავლები, რა ვერ იტყვი რომ იდეალური არის. ანუ რაღაც პატარა დეტალები არის გასაკეთებელი. ზოგადად რასაც უყურებ კი ნამუშევარი აქვთ. ხო, ნამუშევარი არის. შრომაც არის ამაში ჩადებული, უბრალოდ რაღაც პატარა დეტალები არის, რომელიც იმ საბოლოო იმას შედეგს არა რაღაცნაირად პატარაზე აფუჭებს და არასასიამოვნოა რა ეგ. და ძალიან მოხარული ვიქნები თუ დაუშვათ ეგენი გამოსწორდება. დაჟე დახმარებითაც დავეხმარებით, რა ბიჭები, ვინც ვიცით ამ შენობების ამბავი, ველობილიკების, უბრალოდ დაგვიკავშირდით, გვითხარით უჭირდება დახმარება და მოვალთ და დაგეხმარებით ყველანაირად გვერდში დაგიდგებით, იმიტომ რომ საბოლოოდ ისევ ჩვენ ვკატავთ ამაზე. თვითონ ტრასას რაც შეეხება, აქ სირთულე ამ ტრასას არ აქვს ძალიან მაღალი, უბრალოდ რთული იმიტომ არის ძირითადად, რომ გრძელია რა და დამღლელი, თორე ესე ცალკეული აღებული ელემენტებით არის ძალიან საწყისი დონის ტრასა, არც დროფები არ არის, არც ისეთი გადმოსახტავები არ არის, უბრალოდ არის ესეთი საყვარელი ფამფები, რომელზეც შეგიძლია ან დელა გადაიარო, ან სტრაფად გადაიარო, ან ჩაყლაპო, ან შენ დამწყებზე არის მაქსიმალურად მორგებული ეს ტრასა. თუმცა კიდევ ერთხელ დღეს რომ მოვედით, ვერსად ვერ ვნახეთ ველო გაქირავება, ვერსად ვერ ვნახეთ იგივე აი ელემენტარული კომფორტის ნივთი არის კერხერი, ან რაღაცა წყლის ის არის, რა ქვია, გასაწმენდი რა საშუალება ველოსიპედს, იმიტომ რომ ესეც ტალახიანი ბილიკი როცა არის, მანქანაში ვერ ჩავდებთ ახლა ველოსიპედებს, უნდა მოძებნოს სადმე სამრეცხაო, რომ გავრეცხოთ და ისე შევინახოთ. ანუ კიდე არ არის ნიშნები, ხო რაღაც ჯოხები არის დარჭობილი, რაც ჩემი აზრით ამ ხელა კურორტისთვის ცოტა არ იყოს, რა ვიცი, მე გამიტყდებოდა რა მაგრად. იმიტომ რაღაც ელემენტარული პატარა ნიშანი რომ დაიძლეს ველობილიკი არის აი აქეთ და აი ეხლა იქნება დაუშვათ ცოტა კვეთრი დახრა ექნება, ანუ რაღაც ინფორმაციული ნიშნები არის საჭირო რა ჩემი აზრით. პლუს კიდე ისინი რა ქვია მაცდი აი ზამთრის გუდაური რო ავიღოთ, ზამთრის გუდაური ბევრად უფრო მოხდილია და ბევრად უფრო აქცევენ ყურადღებას, ну იმიტომ რომ უფრო დიდი მოთხოვნაცაა მესმის, მაგრამ ეს ელემენტარული რაღაცები აი ჩათვალეთ რომ დავილეცე ხო სადღაც და აი ცუდათ ვარ ვერ ვდგები. ვერც გავაგებინებ მაშველებს რა ადგილას ვარ რა მონაკვეთზე ელემენტარულად, იმიტომ რომ დანიშნული არა ბილიკი სიტყვაზე ვიზახე. წავიდა კიდე ერთ ვირაჟი. გამოსახტობი და აი აქ არის ძალიან ცუდი მისარტყმელი რა. თხილად იყავთ. მისარტყმელი კი არა, მისარტყმელი არ არის. აგიტომ არის ცუდი. აი აქ ცოტა ნება შედით. იმიტომ რომ აი ეს მე ძალიან გაგდებს. ეს მოსახლეობა მშვენიერია, იდეალური. ცოტა კი მომისრიალდა როგორც არა. ის кай. აი აქ რელიეფურად ძალიან მელდებით, რაც არ არის ძალიან кай. იმიტომ რომ დრაივს არ გავ. და შემდეგ მოსახოვიც кай. აი შე. ჯეკით. უი. აი ესაც ძალიან ცხელად უნდა იყოს აქ, რადგან ასახტომის მერე ეგრევე არის მოსახლეობა როგორც აქ და ძალიან ცხელად უნდა შეხვიდეთ ან ასახტომზე ან მოსახლეობაში. აი აქაც იგივე სიტუაციაა, ამის გამაგდო. ანუ ვერ კრიფო სიჩქარეს. ტექნიკური მონაკვეთებია. ფუ. აი აქ შეხვიდა შორიდან კიდე, ხო? და ამოაგდო. უჰუ. ალე და პირველად შევედი ამ მოსახლეობაში. ეს პირველად. აჰა. იდეა ხელ. შევედი ამ მოსახლეობაში.
აი ხა არის ცოტა თული გონა კეთი, იმიტომ რომ ქვიანი სეგმენტია, ძალიან ქვიანი სეგმენტია, მაგრამ მარტივად გაიგულება თუ სიჩქარე გეხნევათ, სათანადო აი ახეს უნდა რაღაც მომენტში ჩაარყა და ჩვეულებრივად გაიგე რა. ძნელი. ჩარან პარამ. აი, სიჩქარე უნდა ვაკონტროლოთ. ვარ გაგვაგდოს. აი, ამ მოსახლეში და დავალოთ. აბა. ნახთაი. როგორი ჯაგაჯუგა ტრასაა რომ ეს საი დაყვისადამდე ჩაომეწი. იდეაში უნდა იყოს აი ეს ორი. კაფეტები არ გადადრო. ხელები ღმერთო ჩემო. კაი, აი აქედან იწყება ეს ფრი რაიდ. ალე! უჰუ! წავიდა. ტრაკის კიცინით. აბა. ეკლების გავლით. ეკლების გავლით. გავლენიანი ეკლების გავლით. მე მგონი გაიგეს კერხებზე რომ ვიძახდი რაღაც რაღაცას. უსა. ფლადეს არ მიგულისხმია რა. აი, საბოლოო ჯამში გეტყვით ახლა ვერდიც. რა არის აქ უდაურში სანახავი? რატო უნდა ჩამოხვიდეთ? რატო შეიძლება არ ჩამოხვიდეთ და ასე შემდეგ. ნუ მოკლედ. დავიწყოთ იმითი რომ ველობილი კი ეს მდგომარეობა არის აი დამაკმაყოფილებელს ვიტყვი რა. კარგს ვერ დავარქვი მომას, იმიტომ რომ ეს გასაკატავებელი არის რა რეალურად და 1 2 3 4 ან 5 მონაკვეთი არის პატარაზე შესაძლებელი რა. ეგ პატარა მონაკვეთებზე მოგცავარ, მაგრამ არის ცოტა დიდი მონაკვეთები, რომელიც ფუნდამენტალურ შეცვლას მოითხოვს რა ჩემი გადმოსახედვიდან. თვითონ ბილიკი ისეთი ტიპის არის, რომ ნებისმიერი ადამიანი შეძლებს აქ კატაობას ნებისმიერი ბაიკით. ნუ თავარია ის ქალაქის ველოსიპედი არ გამოიყვანო. mountain bike-ი ვისაც ყავთ, არა აუცილებელი ორ ამორტიზატორიანი იყოს, ერთი ამ hardtail-ითაც წამოხვალთ და კარგი hardtail-ით ოღონდ იკაიფებთ ამ ბილიკზე. საბაგიროს ფასი არის 15 ლარი ერთი დღე ველოსიპედებისთვის, პლუს 5 ლარი არის ბარათის დამზადების, ანუ ჯამში გადაიხდით 20 ლარს, მაგრამ თუ დაუშვათ დღის ბოლოს თქვენის ბარათი აღარ დაგჭირდებათ, ბარათს დააბრუნებთ უკან და ის 5 ლარი უკან დაგიბრუნდებათ რა. საერთო ჯამში თბილისი რამდენად ღირს აქ თბილისიდან წამოსვლა და ესე გადაობა. ღირს, ნამდვილად ღირს, იმიტომ რომ კოჯრის ველობილიკები გვაქვს უკვე ისეთი გადკეთილი და ისე ყელში ამოსული, რომ რაღაცა სხვა როცა გინდა უკეთესია, რომ აი რა ვიცი, ესე წამოხვიდე უდაურში, ბაკურიაში. ბაკურიაზე ვერ გეტყვით ახლა ვერაფერს, იმიტომ რომ ჯერ იქ არ ვიყავით. ალბათ მომავალ კვირას თუ არა, იმის იქითა კვირას უეჭველი წავალთ, ნახოთ იქ როგორ დაალაგდება ყველაფერი და შევხედოთ და გეტყვით რომელია აი ამ საფხულის სეზონზე უკეთესი და საჯობიარო წახვიდეთ და გაატაროთ თქვენი ويكენდი. გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი ისევ, გამოყევით Instagram-ზე, მოიწონეთ Facebook გვერდი და მაქსიმალურად შეეცადეთ რომ დააშეროთ ეს ვიდეო. კომენტარებში ხომ იწერთ, ვაუ, რა მაგარია, რა დაუფასებელია ეს არხი, რაუ, რა უქნათ, ისე დააშეროთ ეს ვიდეო. დააშეროთ ყველგან, რა ვიცი, Facebook-ზე არ ყველაზე მარტივი და თუ ეგრე გირჩევნია დააშეროთ. თუ Instagram-ზე გირჩევნიათ, Instagram-ზე დააშეროთ. ჩვენც მნიშვნელობა არ აქვს. თავარია გავარდეს ხმა, რომ გუდაურის სეზონი დაწყებულია, ასევე ბაკურიანის და ასევე სვანის. უი, სვანეთშიც ვარ, წასასვლელები ჩემი უეჭველი, სვანეთშიც უნდა წავიდე. მოკლედ, აბა თქვენიც.